მოსამართლეებისათვის სანქციების დაწესება პოტენციური ინვესტორებისათვის შემაშფოთებელი სიგნალია, ასეთია შეფასებები სამი მოქმედი და ერთი ყოფილი მოსამართლის მიმართ სანქციების დაწესებაზე. Რა გზავნილია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ქართველი მოსამართლეებისათვის სანქციების დაწესება და როგორ აისახება ის საქართველოს ბიზნეს გარემოზე? ჩემო კოლეგა ელენე გოგბერაშვილმა მოისმინა შეფასებები. ელენე, რა განცხადებები კეთდება? იყო თუ არა მოსაუდნელი ეს ნაბიჯი? Მოგესალმები ნინო, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ ქართველი მოსამართლების სანქცირება არის საკმაოდ სერიოზული გზავნილი საქართველოსთვის, მძიმე რეპუტაციული და რთული საინვესტიციო თვალსაზრისით. Ასეთი შეფასებები მოვისმინეთ დღეს ჩვენ ყოფილი სახალხო დამცველისგან. უჩანანუაშვილი ამბობს, რომ სასამართლო სისტემაში რეფორმის რამდენიმე ტალღა, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ კოსმეტიკური ცვლილებები, სისტემა კიდევ უფრო დამძიმდა და როგორც ჩანს სანქციების გარდა სხვა გამოსავალი შექმნილ სიტუაციაში ამერიკის მთავრობამ ვერ დაინახა. Ეს არის საკმაოდ სერიოზული გზავნილი, პრაქტიკულად მსგავსი რამ არ მომხდარა წლეულების განმავლობაში, პირველად ხდება ქვეყნის ისტორიაში, როდესაც კონკრეტული პირების წინააღმდეგ იყო გამოყენებული ეს მექანიზმი. ეს ნიშნავს იმაზე, რამდენად მასშტაბურია პრობლემა, რომელიც ეხება სასამართლოში არსებულ მდგომარეობას. Ანუ ეს არის სისტემა, რომელიც გავლენას ახდენს ყველა გადაწყვეტილების მიღებაზე, პრაქტიკულად ყველა კონკრეტული დავა, საქმე მიდის სასამართლოში. სწორედ ამიტომაც მე ვფიქრობ, ამერიკამ ჩათვალა, რომ უნდა დაიწყოს ცვლილებები სწორედ ამ სისტემის დემონტაჟით და უნდა მოხდეს გაუნებელყოფა იმ ძალის, იმ ჯგუფის, იმ კლანის, რომელსაც უწოდებთ ასე ვთქვათ კლანს, რომელიც წლების განმავლობაში არის პრაქტიკულად ამ სისტემაში და ხელს უშლის სისტემის გაჯანსაღებას. Ანუ ეს არ არის მხოლოდ კონკრეტულად 4 მოქალაქის, 4 ადამიანის, 4 თანამდებობის პირის წინააღმდეგ გზავნილი, ეს არის მძიმე რეპუტაციული თვალსაზრისით ქვეყნისთვის, რომელიც რა თქმა უნდა აზარალებს ქვეყანას. მაგრამ როგორც ჩანს, სხვა გამოსავალი იმისთვის, რომ მოხდეს ზეწოლა ქვეყანაზე, ალბათ ამ ეტაპზე ამერიკის მთავრობამ ვერ დაინახა. ეს არის პოლიტიკური და სამართლებრივი მხარდაჭერის გაგრძელება, რასაც ამერიკა 10 წლეულების განმავლობაში უწევს საქართველოს. ასეთ შეფასებას აკეთებს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე იურისტი კახა კოჟორიძე. მისი თქმით, მთავარი პრობლემა სასამართლოსთვის არ არის მხოლოდ სანქცირებული 4 მოსამართლის სახელი და გვარი, არამედ ეს არის პოლიტიკური ნების არარსებობა. კოჟორიძის შეფასებით, ბუნებრივია ამ პროცესებს გავლენა ექნება ქვეყნის საინვესტიციო გარემოზეც, რადგან ინვესტორი, რომელიც თავს დაცულად ვერ გრძნობს, იმ ქვეყანაში ფულს არ დააბანდებს. ჩვენი პარტნიორი, როცა მიგვითითებენ იმაზე, რომ აი ეს მნიშვნელოვანი პრობლემა როგორც და გამოასწორე და არ ვასწორებთ ამას წლების განმავლობაში, მე უკვე სახელმწიფო დონეზე გვეუბნებიან ამას, ახლა მაინც უნდა დავფიქრდეთ, რომ ისინი კი არ არიან შეცდომაში შეყვანილები, არამედ ეს არის ჩვენი პრობლემა. როდესაც ინვესტორი დიდ პროექტს თუ საშუალო მასშტაბის პროექტს იწყებს, პირველი კითხვა, რასაც თავში საკუთარ თავს უსვამს, არის, რომ ვიქნები თუ არა მე დაცული. ჩვენ თუ არ დავანახეთ, რომ ჩვენ ქართულ სასამართლოს ამ ფუნქციის შესრულება სათანადოდ შეუძლია, მაშინ ინვესტორები არ იქნებიან დაინტერესებული, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს. ერთის მხრივ ეს არის პოტენციური ინვესტორისთვის, ასე ვთქვათ, შემაშფოთებელი სიგნალი ეს დასანქცირება, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ შეგვიძლია თავად დავფიქრდეთ, რომ ეს პოტენციური სიგნალი და შეცვლის აუცილებლობისაკენ მითითება იქნებ გამოსაფხიზლებელი, ასე ვთქვათ, მინიშნება იყოს და ჩვენ თვითონ გავიაზროთ კიდევ ერთხელ, უკვე მე-4 წლეულში გადავედით, რაც დამოუკიდებლები გავხდით, რომ ამის გარეშე არ შეგვიძლია თანამედროვე ძლიერი ეკონომიკის შექმნა. ამერიკის მთავრობის მხრიდან ქართველი მოსამართლების სანქცირების გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა ბიდიოს მართველი პარტნიორისთვის. ზურაბ ლალაზაშვილი ამბობს, რომ ეს არის ცალსახად ცუდი მესიჯი ქვეყნისთვის და გაფრთხილება ინვესტორებისთვის, რომ ქართული სასამართლო არ იმსახურებს ნდობას. მოულოდნელი მქონდა მე პირადად, რომ რაღაც ტიპის სანქცირება შეიძლება მოყოლოდა. დიდი ხნის განმავლობაში საუბრებს გაფრთხილებას, არ ვიცი, კინკლაობას აკეთებით, რაღაცა მოლოდინი მქონდა კონკრეტულად, ბუნებრივია, მე ხლა არ ვიცი, ის მოსამართლებს შეეხებოდა თუ სხვა პირებს. ეს არის ცუდი, ძალსახად, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ ახლა იმაზე, რომ დასანქცირდნენ მოსამართლეები კორუფციის გამო. ხო, და ეს არიან მოსამართლეები, რომლებსაც გააჩნიათ ყველაზე მეტი ძალაუფლება, უფლებამოსილება სასამართლო სისტემაში. შესაბამისად, პირდაპირ ეს არის მინიშნება იმაზე, რომ ჩვენი სასამართლო სისტემა არ იმსახურებს ნდობას, მით უმეტეს თუ საუბრობთ ჩვენ რაღაც ტიპის ინვესტორებზე,
magali reputații scone companii bicișemos clase tu asișem deg, anume să regasă semnaliro, iseni ar șeizle bar da ehnon, anaruna da ehnon profesorat să ce să samatlo sistemas. Tu ar mohta am tebis ganhilo rato mohta, rogor mohta rașelba șeizvalos, rașelba gaunjobesteps tu garmostordes, mașin ce mi vrept picrop momoval ahal talvas, kide dan sancțirebule pirebis. Ceni respondenți ar gămurit chaven americii sunt avro bismer mire bulgate spatele bazgavli na condes eurocomisie bismer sacartul suis candidati cu organizatorii minici bism gade spatele baze tumtza mașin rota amistuis cu organiz extrudețot amet idroacustar ceni limati poziția rom nisholovania axla mai întâi gade gaz congresului nabije bism sacartulum dar raime ședtolos asamartul sistem mașin tundat es procesi daizcos imitrom justiții sumaglesi sabjota complexes da mauki de bariz eurabit. Matlobele ne otrim o samartlis mimertat. Să vă sancțiez, să vă sebebi Eline Gogberașul, magacotsna.